Амбистробис техника социальных медиаши коммуникациების комиссиის медиа академиям тренинги чаатара журналистებმა ორი დღის განმავლობაში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით მულტიმედიური პროდუქტების შექმნასა და სოციალურ პლატფორმებზე მათი განთავსების ეფექტიან ფორმებზე იმუშავეს. Სწავლება ისეთ კონკრეტულ საკითხებს მოიცავდა, როგორებიცაა თემების გაშუქების სტრატეგია და აუდიტორიის ანალიზი, ასევე ამბის გადმოცემის ისეთი მეთოდები, რომლებითაც социальных медиаში აუდიტორიის მაღალი ჩართულობა მიიღწევა. Тренингис Булус Медиа Академия монетилебс сертификатебис гадасца. Ჩვენ ახმარებით მედიას, რომ მათ შეძლონ თანამედროვე გამოწვევებთან გამკლავება იმ ფონზე, როდესაც ძალიან მზარდია კონკურენცია. ზუსტად ასეთი ტიპის ტრენინგები მათ ეხმარებათ, რომ სამომავლოდ მაყურებელს მიაწოდონ უკეთესი კონტენტი. ძირითადად შევხედეთ იმას, როგორ გავაკეთოთ ვიდეო Facebook-ისთვის, როგორ გამოვაყოფოთ, როგორ შევაჩიოთ აუდიტორია და როგორ გავზომოთ აუდიტორია.